Ჩვენართ მოხარული, რომ ამ სივრცეს ეწოდება ბატონი ჟიური შარტავას სახელი. მე მინდა ასევე აღვნიშნო, რომ დაგეგმილი ამ სივრცის რეაბილიტაცია, ამ სივრცეს მიენიჭება ახალი დატვირთვა და სტუმრებს ექნებათ იმის საშუალება, რომ ყოველდღიურად გაიხსენონ ბატონი ჟიური შარტავას სახელი, როდესაც მომზადდებიან ამ სივრცეში და კიდევ ერთხელ შევახსენებს თითოეულ ჩვენგანს, თითოეულ სტუმარს ბატონი ჟიური შარტავას სახელი, რომ ჩვენი ქვეყანა საჭიროებს ჩვენს თავდადებას და თითოეული დღე ჩვენი საქმიანობის უნდა იყოს გამშალული ამ სულისკვეთებით. უღრმესი მადლობა. Thank you.